საქართველოს ბრალდებს იოსებს სტალინის სიტყვებისათვის საქართველო წინდა უკან უნდა გადავხნათ. ესე თქვა. ანუ ცხელი უთოთი გადაუაროთ მეორე ვერსია ასეთი და ამ სიტყვების აღსრულებისათვის. ვაშა ბუღაძე ახლა საბრალდებო დასკვნას გვიკითხავს. წიგნიდან საქართველოს სტალინის წინააღმდეგ. სიტყვას, რომელიც წესით სასამართლოს ხდომათა დარბაზში უნდა წაიკითხათ მეოცე საუკუნის ყველაზე სასტიკი ტირანისთვის. საბჭოთა ტოტალიტარული სისტემის მთავარი შემოქმედისთვის, რომელსაც 35 მილიონი ადამიანის განადგურებისთვის პასუხი არასდროს უგია. ჩვენს შორის სტალინს ყველაზე მეტად შეეძლო სიძულვილი. Он больше нас умел ненавидеть. Если ყველა ხო მონსტრი იყო, მაგრამ ამას კიდემ თლათ ყველაზე მეტად შეეძლო ტროცკი წერს. იცი ოდესღაც мама ქართველი იყო, ეთქოდა მის. ეს წიგნი მემუარებზე, დეპეშებზე, რუსულ, ამერიკულ და ქართულ არქივებში დაცულ სამეცნიერო და უნიკალურ დღემდე გამოუქვეყნებელ მასალებზე დაყრდნობითაა შექმნილი. იმ ადამიანების მონაყოლზე, რომლებსაც იოსებ ჯუღაშვილთან უშუალო შეხება ჰქონდათ, ბავშვობიდან სიცოცხლის ბოლომდე. ამ წიგნზე მუშაობის დროს უფრო მეტი არგუმენტი მივიღე სტალინის დანაშაულების შესახებ საქართველოს წინააღმდეგ, რომელიც გულისხმობს არა ემოციურ, არამედ უკვე წმინდა და სამეცნიერ. თუ როგორი რათან მიმდევრულად ცდილობდა იოსებ ჯუღაშვილი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის და ზოგადად თავისუფალი საქართველოს განადგურებას. ძირითადად აი ასე ავაგეთ ტექსტი იოსებ სტალინისა და ნოე ჟორდანიას შეპერისპირება. დემოკრატი და რუსულ წიაღში ასე თქვა გამოძერწილი ტირანი. საქართველოს დამოუკიდებლობა 20 წლით ადრე ნოე ჟორდანიასა და იოსებ სტალინის პირველი შეხვედრა გაზეთ კვალის რედაქციაში შედგა. მაშინ ალბათ ვერც ერთი წარმოიდგენდა, რომ წლების შემდეგ ერთმანეთის მთავარი მტრები იქნებოდნენ. ერთი დემოკრატიულად არჩეული მთავრობის პირველი თავმჯდომარე გახდებოდა, მეორე კი რუსი იმპერიალისტი, რომელიც საკუთარი სამშობლოს დასაპყრობად საბჭოთა ჯარს გამოაგზავნიდა. 1898 წელია. ჯორდანია კვალის რედაქციაშია, რომლის რედაქტორიც თავადაა. მასთან ახალგაზრდა კაცი მოდის. სასულიერო სემინარიის სტუდენტ ჯუღაშვილად ეცნობა და მოსმენას თხოვს. ტანდაბალი, გულჩათხრობილი, გაუნათლებელი და თავდაჯერებული. ასე აღწერს ნოე ჟორდანია ახალგაზრდა კაც, რომელიც მასთან რჩევისთვის ოპერის მიმდებარე ტერიტორიაზე, რედაქციაში მივიდა. ჯუღაშვილი ჟორდანიას უმხელს, რომ სასულიერო სემინარიის დატოვება უნდა და მარქსისტული აზრების მუშებში პროპაგანდა. ნოემას დაკითხავს, პრინციპში გამოკითხავს უпростоროდ, რამდენად ის მზად არის მუშებთან შესახვედრად, რამდენად მას აქვს გარკვეული ცოდნა, აღმოაჩენს რომ არა, აქ დიდი ამბიცია, ნო ჟორდანი ასეც წერს, ამბობს რომ უსაზღვრო პატიმოყარეობა დავინახე ამ ბიჭში, მაგრამ არა ცოდნა. და ეუბნება, რომ იცი რომ დარჩი ჯერ სასულიერო სემინარიაში, მოგესწრებათ ის სასულიერო სემინარი მღვდელი უნდა გამხდარიყო სტალინი, ისე როგორც ნოე ჟორდანია სვათაშორის. საარქივო ჩანაწერებით ირკვევა, რომ ნოე ჟორდანია თავიდანვე შენიშნა, რომ სტალინს ადამიანი და მისი სურვილები საერთოდ არ აინტერესებდა. ჯუღაშვილისთვის მთავარი იყო ადამიანებზე ბატონობა და კარიერული წინსვლა. სწორედ ლენინის თვალში ასამაღლებლად მოაწყო შეიარაღებული თავდასხმა თბილისის ბანკის ინკასაციის ჯგუფზე. 1907 წლის ივლისში თავისუფლების მოედანზე სტალინის ჯგუფი თავს დაესხა ბანკის თანებს, რომლებსაც საცავიდან ფული ურმით გადაგონდათ. ამ თავდასხმას მაშინ 14 ადამიანი ემსხვერპლა, 35 კი დაიჭრა. ცხოვრების ამ ეტაპზე იოსებ ჯუღაშვილს კობათი იცნობდნენ. ეს სახელი მან ალექსანდრე ყაზბეგის პერსონაჟისგან ისესხა. კობას, იგივე სოსოს, იმ დროს ჰყავდა რამდენიმე ბანდა, თავზე ხელაღებული სადისტებით დაკომპლექტებული, რომლებიც თბილისში ძარცვითა და კვლელობებით იყვნენ დაკავებული. ფული ჭირდებოდა ლენის,
ბოლშევიკებს ფული ჭირდებოდა და სტალინი იყო ერთ-ერთი მთავარი ორგანიზატორი ბანკის გაქურდვის. კამუარი ჩართული ამ გაქურდვაში და სისხლის კალო დაატრიალეს. თავს დაესწენ ეტოს, რომელსაც ეს თანხა გადაქონდა და ოფიცრებს და ასე შემდეგ. თუმცა ეს ფული მაინც დიდად ვერ გამოიყენეს, იმიტომ რომ ევროპულმა ბანკებმა მოახერხეს ამის, ასე ვთქვათ, აღმოსვლა. ეს ფოტოსურათები ბაქოშია გადაღებული. მაშინ ბაილოვის ციხე ყველაზე მკაცრი ტიპის საშელახსრულების დაწესებულება იყო. იქ ჯუღაშვილი ბანკზე ძარცვის შემდეგ მოხვდა. სტალინი სულ 9 ჯერ იყო დაჭერილი. სასჯელ სიხდიდა ბათუმის ციხეშიც. მაგრამ მისი პატიმრობა ძირითადად ციხიდან გაქცევით სრულდებოდა. შემდეგ ისევ დაჭერით და ასე დადიოდა. ერთი და იგივე წრეზე. ამის გამო კრიმინალი ჯუღაშვილი ხშირად იცვლიდა სახელებს. ხან კობა იყო, ხან სოსო და ხან გიორგი ბერძენიშვილი. ბანკის ძარცვის შემდეგ მისი სახელი თბილისში გახმაურდა. უკვე მთელმა ქალაქმა იცოდა, რა კაცი იყო ჯუღაშვილი. ამიტომ რუსეთში საბოლოოდ გადაბარგება გადაწყვიტა. ეს ძალიან სერიოზული რაღაცა, პროვინციალური კომპლექსები, რომ შენი ქვეყანა არ გაღიარებს და ამიტომ სხვაგან მიდიხარ. აქ ყველა იცნობდა მას, ესო ესოსოა, ბანდიტი და მკვლელი. ციგნი საქართველოს სტალინის წინააღმდეგ კოლაბორაციული პროექტია. წერა ლაშა ბუღაძის და საბჭოთა წარსულის კვლევის ლაბორატორიის. ავტორები ამ შემთხვევაში ფოკუსირებული არიან საკითხზე, თუ რა როლი ითამაშა და რა გავლენა იქონია საქართველოს ბედზე გურში დაბადებულმა და გაზრდილმა იოსებ ჯუღაშვილმა. იდეის ავტორებს ვეკითხებით. რატომ დაიწერა ეს ციგნი ახლა? რუსეთი დღესაც ფაქტობრივად არის ერთ-ერთი მთავარი და განსაზღვრელი გამოწვევა ჩვენი დამოუკიდებლობის და ასევე ფიზიკური ყოფნა არ ყოფნისა და შესაბამისად მისი წამოწყებული საქმე, რომ საქართველოს როგორც პოლიტიკური იდეა და პროექტი საბოლოოდ განადგურდეს, ჯერ კიდევ გრძელდება. ორგანიზაცია 14 წელია საბჭოთა წარსულს იკვლევს. რუსული საინფორმაციო ომის ნიუანსების შესწავლის შემდეგ დაინახეს, რომ პუტინის რეჟიმი სტალინის როლის წინ წამოწევას ცდილობს. ამიტომ ციგნის ავტორების მიზანია გავიგოთ, რა კაცი იყო რეალურად სტალინი და როგორ დააპაუზა მთელი 70 წლით საქართველოს განვითარება. ამ ციგში თხრობა პარალელური თხრობა არის. ერთის მხრივ თვითონ სტალინის მიერ არჩეული გზა, მაგრამ მეორეს მხრივ რა ხდება აქ საქართველოში, რა ხდება, როგორ ხდება დამოუკიდებლობის გამოცხადება, როგორ ხდება ინსტიტუტების მშენებლობა და როგორ შედის სტალინი კონფლიქტში საქართველოსთან, როგორც მოდერნულ პოლიტიკურ პროექტთან. 4 წელი ჰქონდა ჩვენ დამოუკიდებლობა და წარმოიდგინეთ, რომ ქონოდა მთელი მეოცე საუკუნე, რომ ასეთი ქონოდა საქართველო იქნებოდა უბრწყინვალესი, ძლიერი ეკონომიურად, პოლიტიკურად წელში გამართული ჩვეულებრივი ევროპული ქვეყანა. ეს მეოცე საუკუნე წაგვართვა სტალინმა. რუსული არქივებიდან გამოტანილ მასალებში და კონკრეტული პირების მემუარებში წერია, რომ ლენინი საქართველოს დაპყრობას ფრთხილად უყურებდა. ის ფორმალურად, მაგრამ მაინც იმდროინდელ მსოფლიო პოლიტიკურ დღესასრულს ემორჩილებოდა. ანგარიშს უწევდა საბჭოთა ჯარების შემოჭრამდე რამდენიმე თვით ადრე, 1920 წლის 7 მაისს მოსკოვში გაფორმებულ ხელშეკრულებას. დოკუმენტით საბჭოთა რუსეთი აღიარებდა საქართველოს დამოუკიდებლობას, სუვერენიტეტს და საზღვრებს, მათ შორის აფხაზეთის და ცხინვალის რეგიონის ჩათვლით. ეს იმ დროის უმნიშვნელოვანესი სამართლებრივი დოკუმენტი იყო, რომელიც პუტინს რატომღაც საერთოდ არახსოვს, როცა კრემლიდან ისტორიის გაკვეთილებს გვიკითხავს და მსოფლიოს არწმუნებს, რომ აფხაზეთი და ცხინვალი საქართველოს ნაწილი არასდროს ყოფილა. აქ არის ორი ასპექტი. ერთი არის ემოციური, აშკარად პერსონალური დამოკიდებულება საქართველოს მიმართ, ბავშვობიდან წამოსული უარყოფის, ჩაგრულობის კომპლექსები, რაც ტიპიური არამხოლოდ სტალინის ბიოგრაფიისათვის, არამედ ყველა ტირანის ბიოგრაფიისათვის. და მეორე ასპექტი, ეს არის წმინდა პოლიტიკურად პრაგმატული, როდესაც ის უკვე ფეხს მოიკიდებს მეტნაკლებად და ძალიანაც ეფექტურად უკვე ბოლშევიკურ პარტიაში, ლენინის ფრთის ქვეშ, საკუთარი ძალაუფლების გამტკიცების ფაქტორია. საინტერესოა სტალინი ლენინის მიმოწერებით. საქართველოსში შეჭრამდე რამდენიმე წლით ადრე ის ლენინს დაჟინებით თხოვდა, მიეცა უფლება თბილისის დაკავების და სურამის გვირაბის აფეთქების. საჭიროა ახლავე შევაგროვოთ ძალების საქართველოსში შესაჭრელად. გადაწყვეტილების მიღება საქართველოს საზღვრებში შესვლის შესახებ ნაადრევია. შექმნილ ვითარებაში არსებობს ერთადერთი გზა. დავიკავოთ თბილისი და სურამის უღელტეხილი.
ბოლშევიკების ლიდერი, რა თქმა უნდა, მომხრე იყო საქართველოს იმპერიალიზაციის, მაგრამ ეს შიდა გადატრიალებებით და აჯანყებებით უნდოდა. სტალინი კი პირიქით, ის ძალიან ჩქარობდა. აი ნახეთ, შიშესპირი დამშოფოვანი აჭვია ცეკა, აპაკა პრილაგაიუ, ახლავე შეუწიე, დასტურია, აიგე კალაკი, სტალინ. ბორჟონი გიზესერს. ციგნში საქართველოს სტალინის წინააღმდეგ ლაშა ბუღაძე წერს, რომ ქართული სიტყვებით გაცემული ბრძანება მხოლოდ პოლიტიკური დატვირთვის არ იყო. ეს იყო სტალინის პერსონალური დავალება, სადაც კარგად გამოჩნდა მისი შურის მაძიებლური ბუნება. საქართველოში რუსულმა ჩექმამ კი ზუსტად იმ დროს დააბიჯა, როცა დამოუკიდებლობის აღიარების შესახებ ცნობები სხვადასხვა ქვეყნიდან ყოველდღიურად მოდიოდა. ბოლშევიკების პირველი შემოტევა ბორჩალოსთან იყო. რუსები ამ დროს ირწმუნებიან, რომ კავშირი არ აქვთ ამ დაპირისპირებასთან. რუსული პროპაგანდა ავრცელებს ვერსიას, რომ საქართველოში მყოფი მენშევიკების წინააღმდეგ სომხეთი და აზერბაიჯანი აყენებენ ავტონომიურ პრეტენზიებს. ამიტომ საქმეში რუსეთი ერთვება. საქართველოში მე-11 და მე-9 არმიის ნაწილები შემოდის და მათ სერგო ორჯონიკიძე მოუძღვება. საოკუპაციო ძალები საზღვარს ჯერ სომხეთის მხრიდან კვეთენ, შემდეგ კი აზერბაიჯანიდან შემოდიან რუსები. 11 თებერვალს დაწყებული ომი 35 დღე გრძელდება. ნოე ჟორდანია ამ დროს დეპეშაზე აგზავნის და ითხოვს განმარტებას, რატომ დაიწყო ომი. ყველა წერილი უპასუხოდ რჩება. რუსეთი საქართველოზე შემოტევას 3 მიმართულებიდან აფართოებს. საქართველო ტრადიციულად უთანასწორო ბრძოლაშია. ამიტომ დემოკრატიულად არჩეული მთავრობა იძულებული ხდება ემიგრაციაში წავიდეს. მოქმედიდან ყოფილი მინისტრებიდან 7 ქვეყანაში რჩება. საქართველოში არიან დამფუძნებელი კრების წევრებიც. მათგან 51 დახურეს, 37 კი ციხეში გამოამწყდიეს. იყო ესეთი საქართველოს დემოკრატიული რესპუბლიკის პარლამენტის წევრი ანა სოლოღაშვილი, ქალი პოლიტიკური ლიდერი სოფელ მეჯურისხევიდან. ოკუპაციის შემდეგ იგი დარჩა ქვეყანაში და იგი ხელმძღვანელობდა არალეგალურ წითელ ჯვარს. ეს დიდი საქმე არის კგბ-ს არქივში ამ ორგანიზაციის შესახებ და შემდეგ ანა სოლოღაშვილი დახვრიტეს 50 სხვა დეპუტატთან ერთად, საერთო ჯამში 51 პარლამენტის წევრი დახურეს. აი სოფელ მეჯურისხევში მაგალითად, აი სწორედ ამ სოფელში დგას სტალინის ძეგლი, ანუ მისი ძეგლი, ვინც ის მოკლა. 1921 წლის ოკუპაციის შემდეგ სტალინმა საქართველოს მიწები საქართველოს მეზობლებს ჩამოურიგა. ნაწილი სომხეთს გადასცა, ნაწილი თურქეთს და აზერბაიჯანს მიუერთდა. რა თქმა უნდა, ქართული მიწები მიიტაცეს რუსებმაც. ჯამში ბოლშევიკებმა და სტალინმა თურქეთს, აზერბაიჯანს და სომხეთს საქართველოს ტერიტორიის 19.491 კვადრატული კილომეტრი გადასცეს. ამას მალევე მოყვა პოლიტიკური ნიშნით დაპატიმრებები და მკვლელობები, წამებული პატრიარქები. ანუ როგორ შეიძლება ჩვენ ვილაპარაკოთ ადამიანის მორწმ ქრისტიანობაზე, როდესაც 35 მილიონი ხალხს ადამიანს მოკლული? რაზე ვილაპარაკობთ? ანუ რას ნიშნავს ეს აბსტრაქტულად მორწმუნია, როდესაც არ დაინდო არც თავისი ნათესავები, არც თავისი პირველი ცოლის ნათესავები, არც თავისი მეორე ცოლის ნათესავები, ყველა გადახურეტილი ყავს, დაჭერილი ყავს. ვინც მას იცნობდა, მისი ქალიშვილის შასვლით, სვეტლანა ალილუებას ჩაცვით, რომელმაც ბრწყინვალე ტექსტები აქვს დაწერილი და მამამისის ბოლო დღეებს ესწრებოდა, საერთოდ არც დასდენია სიტყვა, რომ სტალინის ოდესმე რამე ღმერთზე ელაპარაკა. ციგნის კულმინაცია ნახალოვკის თეატრში მომხდარ ისტორიულ შეხვედრას აღწერს. როცა საქართველოს დამპყრობელი და მოსკოვში დაწინაურებული გორელი იოსებ ჯუღაშვილი თბილისში ჩამოდის. საქართველოს ოკუპაციიდან რამდენიმე თვეში სტალინი ჩამოდის თბილისში. მოდის ნაძალადევის აი ამ თეატრში, სადაც ხვდება მუშებს. სტალინი იწყებს გამოსვლას რუსულ ენაზე, რასაც დარბაზში მოყვება ძალიან მწვავე რეაქცია. აიძულებენ, რომ საუბარი განაგრძოს ქართულად. ციგნში ბუღაძე გვიყვება, რომ ნახალოვკის ამ თეატრში მისულ სტალინს დამორჩილებული ქვეყნის ნახვა უნდოდა. მაგრამ სულ სხვა რეალობა დახვდა. დარუსებულ დამპყრობელს ქართველმა ხალხმა პირადი ამბიციების დაკმაყოფილების საშუალება არ მისცა. და იქ ჩამოდის როგორც ბატონი. აი, რამხელა კაცად ჩამოვიდა მოსკოვიდან და აქედან სილას აწნავს ხო ქართველები,
მუშები, ვისთანაც მზად არ იყო შესახვედრად 20 წლით ადრე, როგორც ნოე ჟორდანია მუთხრა, როცა სემინარისტი იყო და აი უკვე სტალინად ქცეული როცა ჩამოდის, თურმე მაშინაც ზად არ ყოფილა. ესე იგი ნოე ჟორდანია მართალი აღმოჩნდა. რომ მან ვერ შეძლო ამ მოხსენების დამთავრება, გამამდინარე იქიდან, რომ ნინად აღმაშფოთებელი იყო მისი მხრიდან ოკუპაციის შეფუთვის მცდელობა, რომ ეს იყო აუცილებელი, რომ ამაში დამნაშავე იყო თვითონ საქართველოს ხელისუფლება და საქართველო იყო მარიონეტი დასავლელი იმპერიალისტების და კაპიტალისტების და ეს ოკუპაცია კი არა გათავისუფლება და ასე შემდეგ, უბრალოდ ობსტრუქცია მოუწყო მას დარბაზმა და გაცოფებული სტალინი მიდის დღევანდელი მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში, სადაც საოკუპაციო ხელისუფლება ზის და რევკომს, ანუ საოკუპაციო ხელისუფლების ორგანოს ხდომაზე შეიჭრება, როგორც აღწერენ ასევე დამსწრეები და მონაწილეები. სწორედ აქ, მოსწავლე ახალგაზრდობის სასახლეში, გაბრაზებული სტალინი გასცემს ბრძანებას, რომ საქართველოს რევოლუციური ცხელი უთოთი გადაუარონ. ნახალოვკის შეხვედრის შემდეგ სტალინი ხალხში აღარასდროს გამოჩენილა. ამ წიგნში მოყვანილი ამბები ადასტურებს, რომ საქართველო ჯუღაშვილს არასდროს იღებდა. მაშინ რა ხდება ახლა? პუტინის პროპაგანდისტები შესაძლოა სტალინის საკათედრო ტაძარში დაბრძანებას ცდილობენ, მაგრამ ფაქტია, რომ მისი ადგილი სანაგვესია. გორელი იოსების 6-მეტრიანი ქანდაკება ახლა მუნიციპალურ საწყობში. მიწისკენ სახით და პირქვეა დამხობილი.